რუსული გაზის გაზრდილი ტრანზიტი სომხეთში და შესყიდვა საქართველოში, ენერგობაზრის დივერსიფიცირება თუ საფრთხე, რას მისცემს ქვეყანას კონკურენტული ბაზრის შექმნა. 2007-2010 წლებში დაკანონებული და ჩამორთმეული მიწისნაკვეთები გონიოში სასამართლოს განაჩენი და შეფერხებული აღსრულება. გვიჩიანი პრეზიდენტის მიერ შეწყალებულთა შორის ისევ ვერ მოხვდა. დაცვის მხარეს სამართლიანობის აღდგენას ითხოვს. სუროგაციის სამართლებრივი პრობლემები, რას შეცვლის ახალი კანონმდებლობა და რეგულაციები, მონაწილე მხარეების უფლებები და ინტერესი. უნიკალური ქართული ცხვარი და ექსპორტის პრობლემები. ნახეთ ზვიად თხელიძის საავტორო რეპორტაჟი თუშეთიდან. მშვიდობის ეს 20-30-ია, მიმაკა ცინცაძე ვარ და ჩვენ ჟურნალისტებთან ერთად დღის მთავარ თემებს წარმოგიდგენთ. ჰაგის სასამართლომ შესაძლოა რუსეთ საქართველოს ომის დროს ჩადენილი დანაშაულის გამოძიება დაიწყოს. 20-30 შეკითხვებს იუსტიციის მინისტრი თიაწოლოკიანი უპასუხებს. პატრიოტთა ალიანსის ლიდერი 31 ოქტომბრის მაჟორიტარულ არჩევნებში არათანაბარ კონკურენციაზე საუბრობს, თუმცა კონკურენტებთან დებატებზე უარს აცხადებს. ირმა ინაშვილი დღეს 20-30-ში, მანამდე კი დღის სხვა თემები. 2008 წლის აგვისტოს ომი, ჰააგის ტრიბუნალი და პროკურორი ბენსუდი, რომელიც სრულყოფილი გამოძიების ჩასატარებლად ნებართვა სასამართლოს პალატის განელის. პარალელურად ქართული მხარე აგვისტოს ომის დროს ჩადენილ დანაშაულებს წლებია იძიებს, თუმცა ოკუპირებულ ტერიტორიებზე წვდომის არარსებობის შედეგად სამართალ წარმოების პროცესი ჩიხში შევიდა. გამოიკვეთებიან თუ არა სამხედრო დამნაშავეები. დეტალებს გენო სიყმაშვილი და კახა ბატიაშვილი არკვევდნენ. რუსეთ საქართველოს ხუთდღიანი ომის წინასწარი შესწავლა ჰააგის პროკურორმა ცოტა ხნის წინ დაამთავრა. როგორც სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნებულ წერილში წერია, საფუძვლიანი ეჭვი არსებობს, რომ საქართველოს ტერიტორიაზე 2008 წლის ომის დროს საქართველოში სამხედრო დანაშაულია ჩადენილი. ჰააგა მოკვლევას ორ ეტაპად აწარმოებს. პირველ რიგში უნდა დადგინდეს იყო თუ არა ჩადენილი დანაშაული და საქმეს კვალიფიკაცია მიეცეს. მეორე ეტაპი კი კონკრეტული დამნაშავე პირების გამოვლენაა. სწორედ მეორე ეტაპის დასაწყებად პროკურორი ფატუ ბენსუდუ ნებართვას ითხოვს. განვახორციელოთ საგამოძიებო მოქმედებები, მათ შორის ოკუპირებულ ტერიტორიებზე და ბოლომდე გამოვიძიოთ, გამოვაძიებინოთ მათ ჩვენთან ერთად ის ეთნიკური წმენდის ფაქტები, რომლის მსხვერპლიც ჩვენ გავხდით 2008 წლის აგვისტოს ომის რომ სახეზე იყო აგრესია რუსეთის მხრიდან და რა თქმა უნდა ჩვენი ვალია რომის სტატუტის თანახმად რომ მათთან ბოლომდე ვითანამშრომლოთ. სრულფასოვანი გამოძიების დასაწყებად ნებართვა პროკურორ ბენსუდუს წინასწარი წარმოების პალატამ უნდა მისცეს. ამჟამად პალატის წევრები იტალიის, უნგრეთისა და კენიის მოსამართლეები არიან. სტრასბურგის სასამართლოსგან განსხვავებით ჰააგა არა სახელმწიფოების არამედ კონკრეტული პირების ბრალეულობას ადგენს. სამოქალაქო ობიექტების დაბომბვა. მაგალითად იერიშის მიტანა ჰოსპიტალზე, იერიშის მიტანა სკოლის სასკოლო შენობებზე, იერიშის მიტანა საცხოვრებელ კორპუსებზე. ანუ ეს არის სამოქალაქო ობიექტები, რომელიც ომის სამართლით დაცულია და მხოლოდ ლეგიტიმურია იერიშის მიტანა მხოლოდ და მხოლოდ სამხედრო ობიექტებზე, ანუ სამხედრო შენაერთებზე ომის დროს. ჰააგის პროკურორის ოფისმა წინასწარი მოკვლევა 2008 წლის 14 აგვისტოდან დაიწყო, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ დანაშაულის გამოძიების ვალდებულება პირველ რიგში კონფლიქტში მონაწილე სახელმწიფოებს ეკისრებათ, მოკვლევა შეჩერდა. თუმცა იმის გამო, რომ ქართულ-რუსული კონფლიქტის დროს ჩადენილი დანაშაულის მოკვლევა ფიზიკურად შეუძლებელი აღმოჩნდა, საქმეში ისევ სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლო ჩაერთვება. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ კიდევ ერთხელ დადასტურდება, შეიძლება უფრო კიდევ უფრო მეტი დამამტკიცებელი საბუთი გამოჩნდეს იმისი, რაც საქართველოში განხორციელდა და დღემდე ხორციელდება, როგორც ცოცავი ოკუპაციის სახით, ასევე იმ ჰუმანიტარული სიტუაციის კუთხით, რომელიც საოკუპაციო ხაზის მიმდებარე სოფლებში არსებობს. ჰააგის პროკურორის ოფისის განცხადებას ფეისბუკის საკუთარ გვერდზე გამოეხმაურა მიხეილ სააკაშვილი. საქართველოს მესამე პრეზიდენტი ჰააგაში მოკვლევის დაწყებას მიესალმება და წერს, რომ რუსეთი აგვისტოს ომის გამოძიების თემას მთელი პერიოდის განმავლობაში საკუთარი პოლიტიკური მიზნებისთვის იყენებდა. მივესალმები სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს პროკურორის ოფისის გადაწყვეტილებას დაიწყოს 2008 წლის აგვისტოს ომის დროს საქართველოს ტერიტორიაზე ჩადენილი საერთაშორისო დანაშაულების გამოძიება.
ჩვენმა ხელისუფლებამ 2008 წლის აგვისტოშივე მიმართა პროკურორის ოფისს, მიაწოდა ინფორმაცია საერთაშორისო სამართლის ნორმების უხეში დარღვევის, მათ შორის ადამიანურობის წინააღმდეგ მიმართული დანაშაულისა, ეთნიკური წმენდა და ომის დანაშაულებების შესახებ. ქართული მხარის გარდა რუსეთ-საქართველოს სამხედრო კონფლიქტში პრეტენზია რუსეთსაც გააჩნია. ამიტომ ჰაგის პროკურორის ბრალდება ორი კომპონენტისგან შედგება. პირველი ეთნიკური ქართველების წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულია. მეორე კი რუსი სამშვიდობოების წინააღმდეგ მიმართული ქმედებები. ვინ რა შეადამნაშავე ამას საერთაშორისო სასამართლოს დაადგენს. თუმცა რუსი ჩინოვნიკები უკვე აცხადებენ, რომ სასამართლოს არ ენდობიან. ჩვენ 500 ტომი გამოვიძიეთ, დღემდე არცერთი საერთაშორისო ინსტანცია არ დაინტერესებულა. ამ საქმეს საერთაშორისო და სამხედრო დანაშაულის კვალიფიცირებას ვაძლევთ, რომელიც საქართველომ ჩაიდინა. უკვე 7 წელია ვცდილობთ მასალების გადაცემას, თუმცა ჰაგის სისხლის სამართლის სასამართლოდან წერილი მხოლოდ 3 დღის წინ მივიღეთ. ვარაუდობთ, რომ ჰაგის სასამართლოს მოთხოვნა მორიგი სანქციის ხასიათს ატარებს. საქართველოს საკუთარ კონტრარგუმენტებს წარადგენს რუსეთი წნეხის ქვეშ მოექცევა და ჩვენ აგრესიაში დაგვადანაშაულებენ. საქართველო 2003 წლიდან რომის სტატუტის წევრია, რაც იმას ნიშნავს, რომ ქვეყანა ვალდებულია ომის დანაშაული არ ჩაიდინოს და ის არც საკუთარ ტერიტორიაზე დაუშვას. ამ პრინციპების გათვალისწინებით ექსპერტები აცხადებენ, რომ შესაძლოა ნებისმიერი მხარის პასუხისმგებლობის საკითხი დადგეს. აუ, ახალი სასამართლო არის, მისი პროცედურები თანდათან უფრო იხვეწება. მე შემიძლია მაგალითი მოგიყვანოთ, რომ პირველი დაპატიმრების ორდერი 2005 წელს იქნა გაცემული და პირველი განაჩენი დადგა 2012 წელს. ამდენად რამდენიმე წელი სავსებით არის შესაძლებელი იმისათვის, რომ სასამართლოს მიეცეს ვადა გადაწყვეტილების განაჩენის გამოსახვნად. ჰაგის სასამართლოს ისტორიაში არსებობს შემთხვევები, როცა პასუხისმგებლობის საკითხი მოქმედი პრეზიდენტის მიმართაც კი დამდგარა. აღსრულებაც მომენტალურად ხდება, თუმცა სპეციალისტები განმარტავენ, რომ ჰაგას საკუთარი შინაგან საქმეთა სამინისტრო არ გააჩნია და ის მთლიანად სახელმწიფოებთან თანამშრომლობაზეა დამოკიდებული. გაზპრომი საქართველოში ბრუნდება, ასეთი სათაურით აქვეყნებს სტატიას რუსული კომერსანტი. საქმე ეხება სომხეთში რუსული გაზის ტრანზიტის ზრდას და ქართული კერძო კომპანიების მიერ რუსული გაზის შესყიდვას. ის რომ საქართველოს ხელისუფლებასა და გაზპრომ შორის მოლაპარაკებები მიმდინარეობს, რუსული ენერგოგიგანტი 2030-დან ადასტურებს. საქართველოში ბუნებრივი აირის მთავარი მომწოდებელი აზერბაიჯანული კომპანია სოკარიკი საკითხზე კომენტარისგან თავს იკავებს. გაზპრომთან მოლაპარაკებების დეტალებს ქეთი ჩოხელი არკვევდა. მოლაპარაკებების დეტალების გასაჯაროებისაგან გაზპრომიც და საქართველოს ენერგეტიკის სამინისტროც ჯერ თავს იკავებენ. ცნობილია, რომ საუბარია სომხეთში რუსული გაზის ტრანზიტის, გაზრდასა და ქართული კერძო კომპანიების მიერ ბუნებრივი აირის შესყიდვაზე. ჩვენ მოლაპარაკებების პროცესთან დაკავშირებით კომენტარს არ ვაკეთებთ. შეხვედრები რეგულარულად იმართება. როგორც კი იქნება რაიმე შედეგი, ჩვენ აუცილებლად ვაცნობებთ საზოგადოებას. ენერგეტიკის მინისტრი გაზპრომთან მოლაპარაკებებს ბაზრის დივერსიფიცირების აუცილებლობით ხსნის. 2007 წლამდე გაზპრომი საქართველოს ბუნებრივი აირით სრულად უზრუნველყოფდა. დღეს კი ქვეყანა მცირე მოცულობის რუსულ გაზს სომხეთში ბუნებრივი აირის ტრანზიტის სანაცვლოდ იღებს. 2014 წელს გაზპრომმა საქართველოს 0.3 მილიარდი კუბური მეტრი გაზი, ხოლო სოკარმა 2.1 მილიარდი მოაწოდა. ბუნებრივ აირს რუსეთიდან, ანუ კომპანია გაზპრომიდან, ეს უკვე წლებია, ეს გუშინდა დღეს არ დაწყებულა და მე ვფიქრობ, ეს ურთიერთობები მომავალშიც გაგრძელდება, რადგან ჩვენ საკუთარი ბუნებრივი აირი არ აგვაქვს, ძირითადი მომწოდებელი გახლავთ აზერბაიჯანი, ჩვენი სტრატეგიული პარტნიორია, თუმცა ნებისმიერი განვითარებული ქვეყანა ფიქრობს ენერგეტიკული წყაროების დივერსიფიცირებაზე. რუსული კომერსანტის ცნობით გაზპრომთან მოლაპარაკებები საქართველოს ინიციატივით დაიწყო. საქართველოს გაზპრომისგან დამატებითი შესყიდვა არამხოლოდ იმპორტის ფასის შემცირების მიზნით სურს, არამედ იმიტომაც, რომ სოკარის გაზი საკმარისი არ არის. აზერბაიჯანს კი ამჟამად მიწოდების მოცულობის გაზრდის შესაძლებლობა არ აქვს. საქართველოს ენერგეტიკის სამინისტროში გამორიცხავენ, რომ გაზპრომთან ურთიერთობები აზერბაიჯანულ სოკართან ურთიერთობებს დააზარალებს. თუ კი გაზპრომიდან იქნება კომერციულად გამართლებული შემოთავაზება, რომელიც ჩვენ წაგვადგება და ჩვენს ეკონომიკას წაადგება და ეს არ დააზიანებს ჩვენს გრძელვადიან პარტნიორულ ურთიერთობებს ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან, ამაში მისასალმებელი გარდა არაფერი არ არის. ენერგეტიკის საკითხებში ექსპერტი ლიანა ჯერვალიძე გაზპრომთან მოლაპარაკებებს ენერგეტიკის ბაზრის დივერსიფიკაციის მცდელობა დაფასებს. ეკონომისტი ლევან კალანდაძე კი მნიშვნელოვნად მიიჩნევს, რომ რუსულ კომპანიასთან ურთიერთობამ არ დააზარალოს აზერბაიჯანთან თანამშრომლობა.
რუსეთთან და გაზპრომთან მოლაპარაკების პროცესში არის ორი მნიშვნელოვანი საკითხი გასათვალისწინებელი. პირველი არის ფასის კომპონენტი, რამდენად მისაღები იქნება ქართული მხარისთვის და მეორე მნიშვნელოვანი საკითხი გაზპრომთან მოლაპარაკებებმა არანაირად არ უნდა დააზარალოს და ჩვენ მაქსიმალურად უნდა შევეცადოთ, რომ არ დააზარალდეს ქართულ-აზერბაიჯანული სტრატეგიული პარტნიორობა გაზის მიმართულებით. სამინისტროს მცდელობა, რომ შექმნას ასეთი კონკურენტული პლატფორმა, სრულიად ბუნებრივია და ამაში განსაკუთრებულს ვერაფერს ვერ ხედავ. მით უმეტეს თუ კონკურენტულ პირობებით ჩვენი კომერციული აქტიორები გაზ შეისყიდიან გაზპრომისგან, ეს არანაირ სახელმწიფო შორის ვალდებულებებს არ წარმოქმნის. მინდა გითხრათ, რომ გაზპრომი აწვდის თვითონ აზერბაიჯანში მეთანოლის ქარხანას გაზს. რუსული კომერსანტის ინფორმაციით, ამჟამად საქართველო აზერბაიჯანისაგან 1000 კუბურ მეტრ გაზს $193 ყიდულობს. ჯერჯერობით უცნობია, რა საფასურს მოითხოვს გაზპრომი ქართული კომპანიებისაგან. ცნობილია, რომ სომხეთისათვის რუსული გაზის ღირებულება $165 ადგენს. გონიოში მცხოვრები 271 ოჯახი 2010 წელს ჩამორთმეული ქონების დაბრუნებას ითხოვს. ნაკვეთები 2007 წელს მიხეილ სააკაშვილის ბრძანების აფუძველზე დაუკანონეს. 2010 წელს კი დამტკიცებული ქონება ჩამოართვეს. დაზარალებულთა ნაწილმა სამართლებრივი ბრძოლა დაიწყო. დეტალებით ლიკა ალელიშვილი, სოფო ჟღენტი და მანუჩარ გურგენიძე. ლია ბოლქვაძე 8 წელია გონიოს ყოფილი მეურნეობის ტერიტორიაზე ცხოვრობს. 2007 წელს ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის ბრძანების საფუძველზე ეს მიწა დაუკანონეს, სადაც სახლი ააშენა. 2010 წელს კი იმავე ხელისუფლებამ მიწის აღიარების კომისიის გადაწყვეტილებით ქონება ჩამოართვა. ამის მიუხედავად ლია ბოლქვაძის ოჯახს ტერიტორია არ დაუტოვებია. გადაწყვეტილების წინააღმდეგ ბრძოლა კი სასამართლოში გააგრძელა. გავაკეთე სახლი, ავაშენე, გამოვედი, საქონელი მყავს, ქათმები მყავს, ბაღჩა მაქვს დარგული და ესენი და ამით ვირჩენ თავს. არანაირი სხვა საშუალება ჩვენ არ გაგვაჩნია, ვერ დავთმობთ ამ მიწას. ჩემი სიცოცხლის ფასად მირჩევნია აქ მოუკდე და მკვდარი გამიტანო. ბოლქვაძეების გარდა დაზარალებული კიდევ 270 ოჯახია, რომელთაც დაკანონებული ქონება ჩამოართვეს. წართმეულის დაბრუნებას ახლა მოქმედი ხელისუფლებისგან ითხოვენ. აქ არავის მიწის ნაკვეთები არ გაგვაჩინე, ახლა ჩამოგვართ ქონდა და წაგვართვე ჩვენი კერძო საკუთრება. ჩვენ გვინდა რომ დაგვიბრუნდეთ ჩვენი კერძო საკუთრება და ღირსება დაგვიბრუნდეს. ღირსება აყრილი ვარ. აქვს ხოლმე. მაგრამ არ იქნა დაკანონება. რამოდენიმე ჯერ გადავკეთეთ. არაფერი არ გვეშველა. დაზარალებულთა ადვოკატი ამბობს, რომ მოქალაქეებს ქონება უკანონოდ ჩამოერთვათ, რაც სასამართლო განაჩენითაც მტკიცდება. არსებობს სასამართლო გადაწყვეტილებები, როგორც უკვე აღნიშნე, ამ პრეცედენტები, სადაც ბათილად არის ცნობილი ხელვაჩაურის საკრებულოს საკუთრების აღიარების კომისიის მიერ მიღებული ოქმი ნომერი 39, ანუ გადაწყვეტილება, რის საფუძველზე ჩამოერთვა ამ ადამიანების ქონება, საკუთრებაში არსებული ქონება, მაგრამ მაინც აჭარის მთავრობა დღესაც აჭიანურებს აღნიშნულ პირებზე, მოქალაქეებზე საკუთრების უფლების აღდგენას. მიწის აღიარების მუდმივ მოქმედი კომისიის თავმჯდომარის ლევან კინწურაშვილის განცხადებით, გონიოს ყოფილი მეურნეობის ტერიტორიაზე მიწების დაკანონებაც და ჩამორთმევაც ყოფილი ხელისუფლების დროს მოხდა. ახლა კი დაზარალებულების საქმეებს კომისიის ახალი შემადგენლობა განიხილავს. პოლიტიკური იყო ის გადაწყვეტილება, რაც წინა ხელისუფლების დროს მიიღეს, რეალურად ამ ადამიანებს ეკუთვნოდა ეს მიწის ნაკვეთები, შესაბამისად კანონმდებლობასაც სრულად აკმაყოფილებდნენ და ბუნებრივია მათ მიერ მოხდა დაკანონება ამ ტერიტორიებს. ამის შემდეგ, როგორც თქვენ იცით, გაუქმეს ეს რეგისტრაციები. ჯერ კიდე ჩვენამდე ის სასამართლო გადაწყვეტილებები არ მოსულა და შესაბამისად საახსრულებლო საქმის წარმოება არ დაწყებულა, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ არ დაიწყება. როდის დასრულდება საქმეების განხილვა და დაუბრუნდებათ თუ არა დაზარალებულებს ჩამორთმეული მიწის ნაკვეთები, ჯერჯერობით უცნობია. პრეზიდენტის მორიგი შეწყალება და შეწყალების გარეშე დარჩენილი გიორგი გუჩიანი და ნიკა ჩემია თელასის მენეჯერის ნიკა ლუმინაძის მკვლელობისთვის მსჯავრდებულებმა პრეზიდენტს ღია წერილით მიმართეს და უფლებების დაცვაც მოსთხოვეს. მათი საქმით დღეს რეზი ხუციშვილი და გოჩა მერაბიშვილიც დაინტერესდნენ. პრეზიდენტის შეწყალებულთა შორის გიორგი გუჩიანი და ნიკა ჩემია ვერც დღეს მოხვდნენ. თელასის მენეჯერის ნიკა ლუმინაძის მკვლელობისთვის მსჯავრდებულებმა გიორგი მარგველაშვილს მერვე საპყრობილიდან ღია წერილით მიმართეს. გიორგი გუჩიანი და ნიკა ჩემია თავს უდანაშაულო პატიმრებს უწოდებენ და პრეზიდენტს მათი უფლებების დაცვას თხოვენ. მსჯავრდებული გუჩიანი დღეს ციხიდან 20-30-აც დაუკავშირდა. მიმართა
პრეზიდენტს. შეწყალების კომისია მორჯერ და აკმაყოფილა ჩემი თხოვნა. ორჯერ მისცა რეკომენდაცია პრეზიდენტს შეწყალებაზე. უფრო მეტიც სახალხო დამცველი პირადად ესაუბრა პრეზიდენტს და უთხრა რომ არის უდანაშაულო და ხელი მოეწერა შეწყალების აქტისთვის. ასევე შეწყალების კომისიის წევრები თალკი ესაუბრნენ პრეზიდენტს და უთხრეს რომ ვარ უდანაშაულო, მათ შეისწავლეს ჩემი საქმე. და პრეზიდენტის პოზიცია არის ასეთი, რომ თუ უდანაშაულოა, მაშინ სასამართლომ გაამართლოს მე რატომ უნდა შევიწყალო. ნიკოლოზ ლომინაძის შეკვეთით განზრახ მკვლელობის ორგანიზებაში გასაგებია ხო? 2006 წლის 7 მარტს თბილგაზის მაშინდელი დირექტორი გიორგი გვიჩიანი თელასის ფინანსური მენეჯერის ნიკა ლომინაძის მკვლელობის შეკვეთის ბრალდებით საკუთარ კაბინეტში დააკავეს. თელასის ფინანსური მენეჯერის ცხედარი 2002 წლის 13 აგვისტოს საკუთარ სახლში იპოვეს. ერთი მოწმის ნოდარ გვიჩიანის ჩვენების საფუძველზე სასამართლომ გიორგი გვიჩიანს და ნიკა ჩემიას უვადო პატიმრობა მიუსაჯა. მამხილებელი ჩვენების სანაცვლოდ კი ნოდარ გვიჩიანს, რომელსაც ჩადენილი ჰქონდა განსაკუთრებით მძიმე სხვადასხვაულები, საპროცესო შეთანხმება გაუფორმეს და სასჯელისგან სრულად გაათავისუფლეს. გვიჩიანის და ნიკა ჩემიას დაპატიმრებიდან რამდენიმე თვეში საქართველოს მთავარ პროკურატურაში შევიდა 2006 წლის 7 სექტემბრით დათარიღებული დასკვნა ამერიკის შეერთებული შტატების ფედერალური ბიუროს საექსპერტო დაწესებულებიდან, რომლის მიხედვითაც მკვლელობის ადგილიდან ამოღებული თითის ანაბეჭდები მკვლელობისთვის დაპატიმრებულთა ანაბეჭდებს არ დაემთხვა. თუმცა დასკვნა არც სისხლის სამართლის საქმეს დაერთო და არც სასამართლოს გადაეგზავნა. გიორგი გვიჩიანის ადვოკატი მსჯავრდებულებს უკანონო პატიმრებად მიიჩნევს. ვინც განიხილა ეს საკითხები, ყველა დარწმუნებულია, რომ გია გვიჩიანი აბსოლუტურად უდანაშაულოა და უკანონოდ იხდის, უკვე 10 წელია სასჯელს. საქმის მასალებით არანაირად არ დასტურდება ის ბრალდებები, რაც მას აქვს დაყენებული, პირიქით არის კურიოზების შიგნით და ვინ დარჩა ქვეყანაში ისეთი კონსტიტუციით აღჭურვილი უფლებამოსილი პირი, ვისაც შეუძლია ამ სამართლიანობაზე, რა თქმა უნდა პრეზიდენტი. ამიტომ ნუ უყურებს პრეზიდენტი ნუმერაციის სიმძიმეს, უყუროს სამართლიანობის ხარეზეა და გამოიყენოს თავისი უფლება მოსილება. ამას ვითხოვთ ჩვენ და სხვას არაფერს. 2014 წელს გიორგი გვიჩიანს და ნიკა ჩემიას სასამართლომ უვადო პატიმრობა 15-15 წლით თავისუფლების აღკვეთით შეუცვალა. მას შემდეგ მსჯავრდებულებმა პრეზიდენტს შეწყალების თხოვნით რამდენჯერმე მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. შეწყალების კომისიის თავმჯდომარემ დღეს ის მიზეზები განმარტა, რის გამოც პრეზიდენტის შეწყალებულთა სიაში გვიჩიანი და ჩემია ვერ მოხვდნენ. შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ ბატონ გიორგი გვიჩიანის და ბატონ ნიკოლოზ ჩემიას განცხადება იყო განხილული შეწყალების საკითხთა კომისიაზე და შემდგომ პრეზიდენტთანაც იყო მსჯელობა ამის თაობაზე 2015 წლის ივნისში, მაშინ არ იყო მიღებული დადებითი გადაწყვეტილება. შესაბამისად, პროცედურების დაცვით ბატონ გვიჩიანს და ბატონ ჩემიას აქვთ უფლება და საშუალება, რომ შემოიტანონ შეწყალების თაობაზე განცხადება დებულებით დადგენილი ვადის გასვლის შემდგომ. საქართველოს პრეზიდენტის გიორგი მარგველაშვილის 9 ოქტომბრის შეწყალების აქტით საპატიმრო დაწესებულებებს 152 მსჯავრდებული დატოვებს. გიორგი გვიჩიანი და ნიკა ჩემია კი საქართველოს პრეზიდენტ შეწყალების მოთხოვნით კიდევ ერთხელ ოქტომბრის ბოლოს მიმართა. რაც შეცვლის ახალი კანონმდებლობა სუროგაციის შესახებ იუსტიციისა და ჯანდაცვის სამინისტროებმა შესაბამის კანონ პროექტზე მუშაობა უკვე დაიწყეს. კონკრეტულ დეტალებზე ხმამაღლა არ საუბრობენ, თუმცა სპეციალისტებს უკვე აქვთ შეკითხვები ყველაზე პრობლემატურ საკითხებად კი იმას ასახელებენ, რომ კანონმდებლობა მათი მონაწილეობის გარეშე მუშავდება. თამარ ციკლაური, ნათია ხარტაშვილი და ნიკა წევლიძე დეტალებით. საქართველოს კანონი ჯანმრთელობის დაცვის შესახებ მხოლოდ 4 მუხლი და რამდენიმე წინადადება. ეს არის ის საკანონმდებლო რეგულაცია, რომლის მიხედვითაც ქვეყანაში ამ დროისთვის ინვიტრო განაყოფიერების საკითხი რეგულირდება. თუმცა უკვე ცნობილია, რომ ჯანდაცვისა და იუსტიციის სამინისტროები სუროგაციის შესახებ ახალ კანონ პროექტზე მუშაობენ. ინვიტრო განაყოფიერების კლინიკები და სფეროს სპეციალისტები ამ მიმართულებით სწორედ საკანონმდებლო ბაზის შექმნის აუცილებლობაზე საუბრობენ. დასარეგულირებელ პრობლემებს შორის კი ოჯახს, დონორსა და სუროგატ შორის გასაფორმებელი ხელშეკრულების საკითხს ასახელებენ. ისეთნაირად უნდა მოხდეს თანამშრომლობის საფუძველზე, რომ ამ პროცესში მონაწილე ყველა რგოლი იყოს დაცული, არ მოხდეს არც ერთი რგოლის, ეს არის პაციენტი, სუროგატი, ექიმი, დონორი, ბავშვი, სახელმწიფო, არც ერთი რგოლი არ იყოს დისკრიმინირებული.
კანონ პროექტზე მუშაობისა სპეციალისტების ჩართულობის აუცილებლობაზე საუბრობენ ასოციაცია მომავლის იმედჩიც. პირველ რიგში სასურველია კანონ პროექტზე მუშაობას ჯანდაცვის სამინისტრო და იუსტიციის სამინისტრო აწარმოებდნენ სპეციალისტებთან ერთობლივად. ძირითადი ხარვეზები ამ კანონ პროექტში არის ის, რომ შეზღუდულია ინვიტრო განაყოფიერების ერთსთაზე მიღებული ემბრიონების რაოდენობა. ექიმი რეპროდუქტოლოგი არსენ გვენეტაძე ამბობს, რომ კანონ პროექტის მომზადების პროცესში მათ სამინისტროებს უკვე მიაწოდეს საკუთარი მოსაზრებები. ერთ-ერთი საკითხი, რაც შესაძლოა ახალმა კანონ პროექტმა დაარეგულიროს, რეპროდუქციული ტექნოლოგიების სარგებლობის მსურველი ქალბატონების ასაკია. ჩვენი მოსაზრებით 51 წელი იყო ერთ-ერთი განხილვა, რომ 51 წლის შემდეგ ინვიტრო განაყოფიერება არ იყოს, ასე ვთქვათ, კანონის მიხედვით შესაძლებელი. რეპროდუქციული ტექნოლოგიებით განაყოფიერების სფერო, რომ საკანონმდებლო დონეზეა დასარეგულირებელი, ამაზე ჯანდაცვის მინისტრიც საუბრობს. რეგულირების აუცილებლობაზე საუბრობს იუსტიციის მინისტრის მოადგილეც. სხვა არსებობენ კლინიკები, რომლებსაც აქვთ ინტერესი, რომ კანონმდებლობით არ შემოიფარგლოს მათი უფლებები. მეორე სხვა არსებობს გარკვეული სახელმწიფო ინტერესი. რათა ასე ვთქვათ, ეს ფერო ძალიან რთული ფერო გარკვეულ ნორმატიულ სისტემაში მოექცეს. პირველი ცვლილება, ჩვენი რეკომენდაცია არის, რომ გარკვეული ნაბიჯები გადაედგას მოწესრიგების, ამ დარგის მოწესრიგების, არანაირად არ რეგულირდება. ჩვენ გავცეთ რეკომენდაციების ხასიათს და ამაზე იმსჯელებს პარლამენტი, რომ თუნდაც გაფორმდეს ოფიციალური ხელშეკრულება. რაც შეცვლის ახალი კანონის სუროგაციის შესახებ ქვეყანაში, მას შემდეგ გახდება ცნობილი, რაც იუსტიციისა და ჯანდაცვის სამინისტროები კანონ პროექტზე მუშაობას დაასრულებენ. ბორჯღალოსნები კი საქართველოში დაბრუნდნენ 2015 წლის მსოფლიო თასზე წარმატებული ასპარეზობის შემდეგ. რაგბისტების გულშემატკივრები აეროპორტში ოვაციებით დახვდნენ. საქართველოს ნაკრების წარმატება და გამოხმაურება ნახეთ მარიამ სეთურიძის რეპორტაჟში. ოვაციები, შეძახილები და მაისურები წარწერით რაგბი ჩვენი თამაშია. ასე დახვდნენ გულშემატკივრები საქართველოსში დაბრუნებულ ბორჯღალოსნებს. რა თქონდა მიზანი დასახული, ის შევასრულეთ, ორი თქონდა, ორი თამაშის მოგება, პირდაპირ მსოფლიოზე გასვლა, რაც მოახერხეთ გავაკეთეთ. ჩვენ რა შეგვიძლია რა, ჩვენ ვართ მე-16-ები და მე-16-ებს ის შეგვიძლია, რომ აქ ვიდგეთ, მოედანზე ვიდგეთ, გვერდზე ვიდგეთ, ვიყვიროთ, ვიღრიალოთ და ეგრე მივცეთ მუხტი. ინგლისში მიმდინარე მსოფლიო თასზე ასპარეზობა საქართველოს ნაკრებმა ტონგასთან შეხვედრით დაიწყო. ბორჯღალოსნებისა და ზღვისარწივების დაძაბული ორთაბრძოლა საქართველოს გამარჯვებით 17-10 დასრულდა. კინგს ჰოლმის მოედანზე მეორე მატჩი ბორჯღალოსნები არგენტინასთან შერკინებაში დამარცხდნენ. სასრული ანგარიში დარც ახალ ზელანდიასთან მატჩი დასრულებულა, თუმცა ამის მიუხედავად თამაშის შემდეგ საქართველოს ნაკრები მსოფლიო მედიის ყურადღების ქვეშ მოექცა. ახალი ზელანდიის მთავარმა მწვრთნელმა კი ბორჯღალოსნებთან თამაშის შემდეგ საკუთარი გუნდის შერკინების გაძლიერებაზე დაიწყო ფიქრი. ქართველმა მორაგბეებმა კიდევ ერთი გამარჯვება ნამიბიასთან მოიპოვეს, რომლის დაწყების დროსაც ცნობილი გახდა, რომ გუნდის ერთ-ერთმა წევრმა დავით ზირაქიშვილმა კარიერა დაასრულა. საქართველოს ნაკრების ასპარეზობის შემდეგ გულშემატკივრების ინიციატივით 6 ერის ტურნირში საქართველოს მიღებისათვის ონლაინ პეტიცია შეიქმნა, რომელსაც ხელს 7700-ზე მეტი გულშემატკივარი აწერს. თავად ბორჯღალოსნები კი ამაზე საუბარს ნაადრევად მიიჩნევენ. 6 ერისთვის შეიძლება ჯერ მზადა არ ვართ, მაგრამ 2-3 წელიწადში თუ კარს გავიღებენ 6 ერის ჩემპიონატში, შეიძლება კარგად ვეჭიდაო სხვა გუნდებს. სკოლები თვითონ რომ საკმაოდ ისე დამაკმაყოფილებლად ვითამაშე ზელანდიის ძინავდნენ, მაგრამ რავი, ჩემი გადმოსახედიდან რომ გითხრათ, ამ ეტაპზე არ ამგონია რომ ეს დაუშვა. იმ შემთხვევაში თუ ტონგა ახალ ზელანდიასთან ორი პრემიალური ქულის მოპოვებას ვერ შეძლებს, ბორჯღალოსნები მესამე ადგილს დაიკავებენ და 2019 წლის მსოფლიო თასის იაპონიის საგზურს
4 წლით ადრე მიიღებენ, თუმცა ეს ოფიციალურად დღეს, ახალი ზელანდიისა და ტონგას მატჩის შემდეგ გახდება ცნობილი. Ფონდ ქართოს მხარდაჭერით კი თბილისში ტექნოლოგიური უნივერსიტეტისა და ონკოლოგიური დაავადებების სამკურნალო ადრონული თერაპიის ცენტრი აშენდება. პროექტის ჯამრიღირებულება $900 მილიარდს შეადგენს. ცენტრის მშენებლობის ხარჯს ბიძინა ივანიშვილი დაფარავს. დღეს ამ თემასთან დაკავშირებით კანცელარიაში მსოფლიო დონის სამეცნიერო ინსტიტუტებთან შეხვედრა გაიმართა. შეგახსენებთ, სიმსივნის ადრონული თერაპია უახლეს მიმართულებაზე დაფუძნებული თერაპიის მეთოდია, რომელიც კიბოს უჯრედებს ჯანსაღი უჯრედების დაუზიანებლად დანადგურებს. ამ პროექტს მთლიანად დააფინანსებს ბატონი ბიძინა ივანიშვილი და მისი ფონდი ქართო. ისე რომ კიდევ ერთხელ მინდა რომ მადლიერებით აღნიშნო მისი როლი. ამ ორი პროექტის ჯამრიღირებულება შეადგენს $900 მილიარდს და ჩვენ გვჯერა რომ ეს ნება ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი ჩვენი ქვეყნისთვის. დავკავშირდი გიაზგან მივიღე ძალიან გულწრფელი მხარდაჭერა და სურვილი რომ საქართველოსში შეიქმნა ესეთი სამეცნიერო ცენტრი, მე ცოტა განსხვავებული მქონდა აზრი და იდეა და გიას, რა თქმა უნდა, ძირითადად მისი დახვეწილია ის ფორმა, რასაც დღეს ჩვენ განვიხილავთ. ჩვენი მხრივ, ჩვენი ჯგუფი, ქართული მხარე ყველაფერს გავაკეთებთ, რომ მაქსიმალურად გამოვიყენოთ თქვენი შესაძლებლობები და საქართველოში მსგავსი ცენტრი დაფუძნდეს. მოხერხდა თავმოყრა აი ამ ჩვენი ცურფასი უცხოელი კოლეგების და პარტნიორების. დღეს არის პირველი შეხვედრა, შესაბამისად მოხდება იდეების გაზიარება, ასთა გაზიარება. რა თქმა უნდა, მხარეები შემზადებული არიან, ჩვენ გვაქვს ინფორმაცია მეტნაკლებად აი ამ პროცესთან დაკავშირებით. ახლა კი რეკლამის დრო, რეკლამის შემდეგ არჩევნები საგარეჯოს მაჟორიტარულ ოლქში და პატრიოტთა ალიანსის ლიდერი 20-30-ში დაგველოდეთ. ბრუნდებით სტუდიაში, ციტატა. ვინაიდან დღევანდელ ხელისუფლებას თავისუფალი საარჩევნო გარემო ესმის ზუსტად ისე, როგორც მიშიკოს ესმოდა, ყველას ველოდები საგარეჯოში დაეწყვეთ ერთადად ცალ-ცალკე და წამოდით მე და ხალხი დაგხვდებით. ეს არის ფრაგმენტი ციტატა საგარეჯოს მაჟორიტარობის კანდიდატის ირმა ინაშვილის განცხადებიდან, რომელიც სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა. პატრიოტთა ალიანსის ლიდერს 31 ოქტომბრის არჩევნებში მართველი კოალიციიდან თამარ ხიდაშელი უპირისპირდება. დღეს 20-30-ის შეკითხვებს ირმა ინაშვილი უპასუხებს. ქალბატონო ირმა, მოგესალმები და ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვეთმე დრო. ქალბატონო ირმა, დღეს გსურდა მაყურებლისთვის შეგვეთავაზებინა თქვენი და ქართული ოცნებიდან საგარეჯოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატ თამარ ხიდაშელის დებატები, რაზეც თქვენ განაცხადეთ უარი, ხომ? რა იყო ამ უარის მიზეზი? ჩვენ შევხვდით რამდენჯერმე ერთმანეთს, ეს დებატები შედგა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ არც პოლიტიკური წონა სათანადო აქვს ქალბატონ თამარს, არც ცოდნა და არც გამოცდილება და არც პოლიტიკური აზროვნება, რომ ეს დებატები ჩემთვის იყოს საინტერესო და სასარგებლო იყოს ტელემაყურებლისთვის და საზოგადოებისთვის. მე არ ვაპირებ რეკლამირება გაუწიო ადამიანს, რომელიც თვითონ კითვლის, რომ პოლიტიკოსია, მაგრამ ჯერჯერობით პოლიტიკაში მას არაფერი ისეთი მნიშვნელოვანი არ გაუკეთებია. ამასთან მე მინდა ყურადღება იმაზე გავამახვილო, რომ ადამიანებს როცა პრეტენზია გვაქვს ვიმონაწილეოთ არჩევნებში, გავხდეთ დეპუტატები ამა თუ იმ რაიონის, ჩვენი სახელი და გვარი თუნდა მოვიგოთ. და მე ვწუხვარ, რომ იგივე ქალბატონ თამარს ეს არ ესმის, არა გაცნობიერებული, რომ არჩევნებს იგებს ადამიანის ავტორიტეტი, კონკრეტული გვარი და სახელი. მე არაფერს არ უწუნებ, მე იმაზე ვლაპარაკობ, რომ მინისტრებმა კი არ უნდა გვატარონ ხელით. ჩვენი გვარებით და სახელებით უნდა მოვიგოთ და ჩვენი გაკეთებული საქმეებით და საზოგადოების ჩვენ და მის სიყვარულით. აი ეს უნდა იყოს მოგების მთავარი კრიტერიუმი. შესავალში ქალბატონო ირმა, მოვიყვანეთ ფრაგმენტი ციტატა თქვენი განცხადებიდან. რის საფუძველზე აცხადებთ, რომ საარჩევნო გარემო არის არათანაბრი? მინდა ჩავეტიო დროში, მაკა, დიდი მადლობა მოწვევისთვის, ვერ მოვასწარი მადლობის გადახმა. მიხარია, რომ ამ სივრციდან მიწევს ხელისუფლებისთვის მთავარი სათქმელის მიწოდება და მთავარი გზავნილების ამ სივრციდან, იმიტომ რომ არ ვარ მე პარტიულ ტელევიზიაში, მაგალითად იგივე რუსთავიორში, რომელიც პირდაპირ ნაცმოძრაობის ტელევიზია და ვარ თქვენთან. ის რაც დღეს ხდება საგარეჯოში, ეს არის ნაციონალური მოძრაობის გზის გაგრძელება. საგარეჯოში ხდება ადმინისტრაციული რესურსების გამოყენება და მე კონკრეტულ მაგალითებს გისახელებ. დიახ, ფაქტებით, სავსეა ფაქტებით საგარეჯოს დღევანდელობა.
გამგებლის მიერ ეტლების დარიგება ინვალიდებისთვის მაინც და მაინც დღეს საარჩევნოთ, რატო არა გუშინ გუშინ წინ დღეს. დირექტორების დაბარება, სხვათა შორის ბაღის მასწავლებლების დაბარება და პირდაპირ ვინიბარებს და მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობა გამგეობა ბატონი გზირიშვილი ვასახელებ კონკრეტული გვარები არ არის აგულაშვილის მინისტრის გარემოს დაცვის მინისტრის სიდედრი რომელიც საგანმანათლებლო სექტორში კურირებს ბაღების მიმართულებას პირდაპირი მოწოდებები არის რომ ხარი არ დაუჭიროთ ირმაინაშვილს ხარი დაუჭირეთ სახელისუფლებო კანდიდატს ეხა სახელისუფლებო კანდიდატი ესეთი ტერმინის დამკვიდრება ხდება გუშინ თქვენს ეთერშიც გაიჟღერა ხო ამ ტერმინმა ქალბატონი ბესელია იყო ეთერში რას ნიშნავს სახელისუფლებო კანდიდატი მეგობრებო ესე იგი ეს ჩემი ხელისუფლება არ არის თუმცა ხიდაშელი ამ შემთხვევაში კოალიციას არ ქართულოცნებას არ კოალიცია ქართული ოცნების კანდიდატი და არა სახელისუფლებო კანდიდატი იმიტომ რომ ხელისუფლება ჩემ ამ მრჩეველს ემიჯნება თუ რაშია საქმე ანუ ტერმინებზე რატო საუბრობ იცით იმიტომ რომ ეს ხდებოდა მიშას დროს მიშას დროს ხდებოდა მინისტრების გამოყენება არჩევნებში ბაღის მასწავლებლების სკოლის მასწავლებლები ექიმებს იბარებდნენ თიცუქნევდნენ დღესაც ეს ხდება საგარეჯოში მნიშვნელოვნა დაცხადებთ რომ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება დიახ კაფიოდ ვაცხადებ რომ ხდება დაბარება ექიმების მასწავლებლების სახელმწიფო სტრუქტურებში დასაქმებული ადამიანების და პირდაპირ იმისი თქმა თუმცა გუშინ ქალბატონ მაიკაბესელიამ ჩვენთან სტუმრობისას განაცხადა რომ ეს არ არის კანონდარო არ მაინტერესებს ქალბატონ მაიკაბესელიამ რა განაცხადა რა მე პრეტენზიები მაქვს ქალბატონ ეკაბესელიასთან როგორც ოცნების დეპუტატთან რომელიც თავის დროზე აპროტესტებდა იმას რაც ხდებოდა სააკაშვილის დროს ძალადობა ტერორი არჩევნებში მინისტრების ჩართვა ხალხის დაშინება პოლიციის უფროსი აშინებს ხალხს ეხა მეტი რა ფაქტი უნდა ვთქვა პოლიციის უფროსი ბატონი დავით ჭიაბერაშვილი პირდაპირ აერორებს შინაგან საქმეთა სამინისტრსაც მიმართეთ თუ არ მიმართეთ და მე წუხარ ხა თუ შინაგან საქმეთა მინისტრი ვერ აკონტროლებს საგარეჯოს პოლიციის უფროსს შეგიძლიათ კონკრეტული ფაქტები გითხრათ ფაქტები მიმართულები ფაქტი არ არის რასაც ვამბობ ყველა სოფელში ხალხი არის დატერორებული აწყობენ სხვადასხვა პროვოკაციებს პოლიციის უფროსის მხრიდან კაცო ხა გამოვიდეს მაშინ და თქვას რომ ასე არ არის და მე დაუმტკიცებ რომ ასეა ამასთან ხდება იგივე აგულაშვილის ნათესავების დამოკიდებულება არჩევნებისადმი პირდაპირ ხელისუფლებაში აქ პირდებით რომ წავა საგარეჯოში რეპორტაჟის გასაკეთებლად ძალიან მიხარია და კარგი იქნება სხვათა შორის ეს ნათესავები გამოდიან ხელსუშლიან ჩემ წარმომადგენლებს სააგიტაციო მასალის გავრცელებაში აი ყველაფერი ის რაც რესპუბლიკურ პარტიაზე საუბრობდით ახლა ეთერის დაწყებამდე ხო რესპუბლიკური პარტია რესპუბლიკური პარტია იღებს მონაწილეობას რესპუბლიკაში ასე არ არის რესპუბლიკური პარტიის წევრია ქალბატონი თამარი პირდაპირი კონკურენტი ახლა ის არის რესპუბლიკური პარტიის წევრი თუმცა მთლიანად კოალიციასთან მაქვს მე პრეტენზიები არავისაც აღარ უმიჯნავს სიმართლე გითხრათ რა ეს არის ერთი კოალიცია, მას აქვს პასუხისმგებლობა იმაზე, რომ ქვეყანაში თანაბარ პირობებში ჩატარდეს არჩევნები და მე პირდაპირ ვეუბნები ამ ხელისუფლებას, არ ვიცი რომელი კამერა მიყურებს, რომელიც მიყურებს, იმაში ვეუბნები, რომ თქვენ პატივცემულებო აგრძელებთ მიხეილ სააკაშვილის გზას. ის რაც დღეს ხდება საგარეჯოში, ეს არის პირდაპირ მიხეილ სააკაშვილი 2. რესპუბლიკური პარტია რასაც დღეს აკეთებს და მე მაქვს ფაქტები აი ამ ტერორის ამ დაშინების ჯართან რა შეხება აქ არჩევნებს ჯარისკაცები მეუბნებიან რომ მუხროვანის ბაზაში პირდაპირ ხდება ზეწოლა ამ ჯარისკაცებზე არ დაგავიწყდეთ ვინ არის თქვენი მინისტრი და ხმა არ მიცეთ იმას ჩვენ ხიდაშელი გვეყოლება აუცილებლად მომდენო კვირა სტუდიაში სტუმრა და ამ შეკითხვას მას კი ბატონო არ მიცეთ ხმა ირმაინაშვილს ამბობენ. აქ საქმე უფრო რთულად არის, ვიდრე ვიღაცას გონია. ხა მე არ მეშინია არც მინისტრების იქ ჩასვლის სიმართლე გითხრათ, არც ბაღის მასწავლებლების დაშინების, იმიტომ რომ ის ბაღის მასწავლებლები ჩემი მოკავშირეები და ამომრჩევლები არიან, იმ ექიმების დიდი ნაწილიც და იმ პედაგოგების, მაგრამ დავოცვილებო იგივე რესპუბლიკურო პარტიაო. ჩვენ გვახსოვს ბერძენიშვილები თინა ხიდაშელი უსუფაშვილი რომელსაც მე შევხდი არჩევნებამდე და ვისაუბრეთ ჩვენ საარჩევნო გარემოს ცვლილებაზე. მაშინ იყო ერთი წივილკივილი და აჟიოტაჟი და ბრძოლა რომ
რაგარემოა საარჩევნო უთანასწორო პირობებია და ის რაც მიშას დროს იყო უთანასწორო დღეს რატო არის კარგი რატო არის კანონიერი რატო არ შეცვალეთ ეს საარჩევნო კანონმდებლობა მე სპეციალურად არ ვლაპარაკობ საარჩევნო კანონმდებლობასთან დაკავშირებით ეს არის დამღუპელი გარემო და დამღუპელი საარჩევნო კანონმდებლობა რატო არ პოლიტიკურმა მოდი დაუსვათ რა კითხვა რა კი ბატონო 12 პოლიტიკურმა პარტიამ ამ შოლედურ არჩევნებს ბოიკოტი გამოუცხადა თქვენ არ შეუერთდით მათ და განაცხადეთ რომ ამ 12 შორის იყო ნაციონალური მოძრაობა და არგუმენტად ეს დაასახელეთ, თუმცა პარალელურ რეჟიმში ამავდროულად აცხადებთ, რომ იგივე ეს მაჟორიტარული არჩევნების გაუქმება მოითხოვეთ, ასე ვთქვათ, ანუ ეს წამწესის გაუქმება. თუმცა აპირებთ მონაწილეობის მიღებას. რა მონაწილეობ ამ არჩევნებში, მაკა? მოგებული მაქვს ეს არჩევნები ხელისუფლების საყურადღებოდ ვამბობ, რომელმაც ისედაც გადასარევათიც ეს. არ გამოვალ ამ ბრძოლიდან ვეუბნევი ხელისუფლებას, კოალიცია ქართულოცნებას ვეუბნევი ამას. ყველა მინისტრი ჩამობრძანდით, წამოიყვანეთ დეპარტამენტის თავმჯდომარეებს. პირდაპირ მიუმართავ პრემიერ-მინისტრს, რომელიც დასამალი არ არის, დიახაც ჩემი მეგობარიც არის, ძალიან თბილი და კარგი ურთიერთობა მაქვს. არ ჩამირევია არანაირად საარჩევნო პროცესში, ღმერთია მოწმე, არც იცოდა რომ უნდა დამეყენებინა მე კანდიდატურა, მაგრამ დღეს ვეუბნევი. ჩამობრძანდით ბატონო ირაკლი თქვენს. ბატონი კალაძეც ჩამობძანდეს კახი კალაძე. გიადვილებთ საქმეს. ბატონ ბიძინასაც მიუმართავთ. ბატონო ბიძინა, ჩამობძანდით საგარეჯოში. ყველანი ჩამოდით მე და საგარეჯოელები გხვდებით. ეხა მეტი რა გითხრათ? თუ ირმაინაშვილის გამარჯვება საგარეჯოში თქვენთვის ასეთი საშიშია, კოჩახ თქვენ მართლა რა. ეხა რაზე მინდა გავამახვილო ყურადღება? საშიშია რო ვამბობ. სხვადასხვა მოსაზრებები ისმის ამ ბოლო დროს, რაც არის ძალიან დამაფიქრებელი. პირდაპირ ვეუბნევი ხელისუფლებას, რომ თქვენ ხართ დღეს მოყოლილი რესპუბლიკური პარტიის შანტაჟის ქვეშ. ქართული ოცნების ის ჯანსაღი ნაწილი, ჯანსაღი ნაწილად ჯერ კიდე მოვიაზრებ რაღაცა ნაწილს. ანუ არა ჯანსაღი ნაწილად მოვიაზრებ რესპუბლიკურ პარტიას. არა ჯანსაღი ნაწილად მოვიაზრებ პირდაპირ რესპუბლიკურ პარტიას, რომელმაც უგუვებელ ხო, აი მიზეზი, მთავარი მიზეზი, ის რაც მათ არ მოწონდათ სააკაშვილის დროს, დღეს იმაზე გეუბნევია, რომ კანონიერია მინისტრის იქ ჩასვლა. მერე რა რო თავდაცვის მინისტრი ჩავიდა და იორმუღალოში კანდიდატი წაიყვანა. მერე რა რო ზეწოლა, მერე რა რო ტერორია. რას ნიშნავს მერე რა? მიშა 2 და ნაციონალური მოძრაობა 2 გაჩნდა დღეს საქართველოს ხელისუფლების შიგნით. ეს ტერორზე საუბრობთ კონკრეტულად რომ გითხრათ? ტერორი და დაშინება, მაგრამ ალბათ სუბიექტურ ამ შემთხვევაში მახსოვს ტერორი რა იყო და როგორ იყო. იგივეა გარწმუნებს, როცა თქვენი ჯგუფი ჩავა იქ და გადაიღებს რაც ხდება. ადამიანები მოგიყვებიან როგორ ატერორებენ და ეუბნებიან არ მიხვიდეთ და ხმა არ მიცეთ ირმაინაშვილს. ეხა ამდენი გამოცდილება და ცოდნა მე მგონი აქ დღევანდელ ხელისუფლებას, რომ როცა ამხელა აპარატი და მანქანა უპირისპირდება ერთ კანდიდატს, იქ ის კანდიდატი იგებს. კი ბატონო. და მე ვწუხარი იმის გამო, რომ ქართულმა ოცნებამ თავი მოიქცია რესპუბლიკური პარტიის შანტაჟის ქვეშ და დღეს ამ პარტიას ხელისუფლების ნახევარი აქვს მიცემული ქართველი ხალხის ნების დაწინააღმდეგო და იგივე ბიძინა ივანიშვილს ვეკითხები მე, რატომ მოხდა ასე, რატომ მიეცით ხელისუფლების ესეთი დიდი მოცულობით ძალაუფლება რესპუბლიკურ პარტიას? ამას ბიძინა ივანიშვილს ვკითხავთ, როდესაც იქნება სტუდიაში. როდესაც ხალხის მხარდაჭერა არ აქვთ მათ და კიდე მინდა მოვასწრო და ვთქვა ყველაფერი, გაისმის მოსაზრებები, რომ აი ამერიკის შეერთებული შტატებია წინააღმდეგი იმისი, რომ ირმა ინაშვილმა მოიგოს საგარეჯოში, იმიტომ რომ ეს თავდაყირა დააყენებს ქვეყანაში პროცესს, რომ ამას ვერ გაუძლებს თურმე ქვეყანა. რას ვერ გაუძლებს ქვეყანა? ირმა ინაშვილმა რომ გაიმარჯოს და გაიმარჯვებს არჩევნებში, ეს ხომ მხოლოდ კარგი იქნება ქვეყნისთვის და მთავარი შეკითხვა ხელისუფლებას რა. მოდით ახლა მე დავუკავშირდი უკვე ამერიკის შეერთებული შტატების ელჩს. მე ველაპარაკე ჩვენს პარტნიორებს სახელმწიფო დეპარტამენტში, კონგრესში, შეერთებული შტატების სენატში და მოდით ახლა დამიმტკიცეთ, რომ ამას თქვენ გეუბნევათ შეერთებული შტატები, რომ ირმა ინაშვილმა არ უნდა მოიგოს იქ და უნდა მოიგოს რესპუბლიკურმა პარტიამ. შეერთებული შტატები ყოველთვის ნებისმიერ ქვეყანაში მხარს უჭერს არა რესპუბლიკურ პარტიას, ან რომელიმე კანდიდატს, არამედ დემოკრატიულ პროცესს და თანაბარ საარჩევნო პირობებს და რაც ჩვენთან ხდება. კიდევ ერთი შეკითხვა მინდა. მანამდე ვიტყვი კიდევ ერთხელ, რომ ჩაეჭედოთ გონებაში რა უბედურება ხდება ქვეყანაში.
რაც საგარეჯოში ხდება, მეგობრებო, ეს არის სააკაშვილის გზის გაგრძელება და მიშიკებად ნუ იქცევით რა ძალიან გთხოვთ. მიშიკებად ნუ იქცევით. ამ ფრაზით მე სხვას მივმართავ მომდევნო კვირაში და თქვენ შეკითხვებს ბრალდებებსაც რა თქმა უნდა პასუხის გაცემის საშუალება უკვე ექნება თამარ ხიდაშელს, რომელიც სტუდიაში სტუმრად გვეყოლება მომდევნო კვირას. მანამდე საქართველოში მცხოვრები მუსლიმები საკმაოდ ხშირად ისმის გარკვეული ბრალდებები თქვენი მისამართით, რომ ხართმეჩეთების მშენებლობის წინააღმდეგი და ზოგადად ქართველი მუსლიმების წინააღმდეგი. რეალურად რა ხდება ქალბატონები? ესეც არის რესპუბლიკური პარტიის სტილი, რომელიც პირდაპირ აგზავნის ჩვენი კონკურენტის ხარდამჭერებს იორ მუღალოში და ტელეფონით აჩვენებდნენ ფრაგმენტს, როდესაც ჩვენ გამოვდიოდით აზიზიეს სახელობის მეჩეთის მშენებლობასთან დაკავშირებით, ვაპროტესტებდით ჩვენ ამას, იმიტომ რომ ეს არის უცხო ქვეყნის, იყო უცხო ქვეყნის ზეწოლა, იყო უცხო ქვეყნის ფულით აშენება, ზესაუბარი, უცხო ქვეყნის მუფტი უნდა ყოფილიყო და ჩვენ როდესაც გამოკითხვა ჩავატარე და ბატონ ბიძინას გადავეცით სახსოვრად ეს 60,000 ხელმოწერა ბათუმელის, იქ ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლებო, 22,000 ქართველი მუსლიმი აწერს ხელს იმას, რომ არ არის საჭირო და არ არის აუცილებელი და არ ჭირდება საქართველოს მუსლიმებს უცხო ქვეყნის ფულით აშენებული მეჩეთი, რომელიც ახლა კი ჩამიგდო ქალბატონმა თამარ ხიდაშელმა, საიდან იცით ამდენიო სპეცსამსახურებში მუშაობდითო? და სპეცსამსახურებში ვინც მუშაობდა, ისინიც არ დამასახელებინონ რა, ცერუშნიკების და კაგებეშნიკების და იარლიყების მიკერებას. იარლიყების მიკერებას თავი დაანებონ და სხვათა შორის აი ესეც მიშა სტილია, ტელეფონებით ციარული, იქ აზერბაიჯანელების შეცდომაში შეყვანა. აზერბაიჯანელებს მიმართავ მე თქვენი სტუდიიდან დიდი სიყვარულით. არ დაუჯეროთ იმას, რასაც აკეთებს რესპუბლიკური პარტია და პირდაპირ გეუბნებით უკვე. კოალიცია ქართული ოცნება. ხო ესე ძალიან გინდოდათ, რომ გამეიგივებინეთ. გაიგივებთ ბატონო დღეს. ძალიან დიდი მადლობა. რასაც აკეთებენ იორ მუღალოში, ეს არის დანაშაული ხალხის მოტყვება. მე მიყვარს მუსლიმები. არასდროს არც ერთი მეჩეთის წინ არ მივსულვარ და არ გამიპროტესტები ამ მეჩეთების მშენებლობა. 200-ზე მეტი მეჩეთია აგებული აჭარაში და მე არსად არავის არ უნახივარ. ასე რომ ეს არის ტყუილი. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ დამთავრებინეთ, რომ ამოიწურა დიდი ხნის წინ. დამთავრებინეთ ერთი და წავალ. ძალიან მოკლედ შეიძლება. ის რასაც დღეს აკეთებს ხელისუფლება, კოალიცია ქართული ოცნება საგარეჯოში არის სამარცხვინო. თუ ამ ხელისუფლებას არ აგძალა მოერიოს რესპუბლიკური პარტიის შანტაჟს, მაშინ არ ყოფილა ეს კარგი ხელისუფლება და ჩვენ გადავდივართ იგივე რეჟიმში, მეგობრებო, რა რეჟიმშიც ვიყავი მიხეილ სააკაშვილის დროს. თუ თქვენ გახდით მიხეილ სააკაშვილი და გახდით უკვე საგარეჯოში, მე ირმა ინაშვილად ვრჩები. მე ვიბრძოლებ იმისათვის, რომ საქართველო და გახდნენ პირდაპირ ვამბობ, გახდნენ საგარეჯოში, რასაც აკეთებ, მაშინ გააპროტესტონ. მე ვერ მხედავ, რომ თქვენ სტუდიაში ან სხვა სტუდიებში კოალიცია ქართული ოცნების ლიდერები გამოდიან და აპროტესტებენ იმას, რაც იქ ხდება. ყველა ამბობს იმას, ეს კარგია, ის კარგია გუშინ ქალბატონი ბესენიას გამოსვლა, ფოთშირო კენჩში ყრიდა ასევე თქვენს კონკურენტ თამარ ხიდაშელს. მაპატია რომ გაწყვეტინებ, მაკა, ფოთშირო კენჩში ყრიდა ბესელია, მაშინ კარგი იყო ტერორის ქვეშ რო იყო და ძალადობის. დღეს რატო ამბობს, რომ კარგია? უსუფაშვილმა რატო არ შეცვალა ეს საარჩევნო კანონები? და მეც გეტყვით და ვამთავრებ რა და მივდივარ რა. საგარეჯოში არჩევნებს მოიგებს ირმა ინაშვილი, ყველა ჩამოდით, კიდე ერთხელ გეუბნებით ვაჟკაცურად, არ მეწყინება. გაღიმებული შეხვდებით პრემიერსაც და ბატონ ბიძინასაც. ჩამოდით, მე და საგარეჯოელები დაგხვდებით და ისე არ მოხდება, რომ საქართველოს და ქართველი ხალხის ინტერესები დამარცხდეს საგარეჯოში. საგარეჯოდან დაიწყება ქართული ხალხის. რატომ ჩამოდეს ბიძინა ივანიშვილი არჩევნებთან დაკავშირებით საგარეჯოში? ეს კიდევ ცალკე თემა, თუმცა სამომავლოდ განვაგზავნოთ. ყველა ჩამოვიდეს, მაგრამ ეს არის ჩემი მოწოდება რა და ძალიან დიდი მადლობა, ირმა, ძალიან დიდი ბოდიში. რასაც ხელისუფლება აკეთებს შენ წინააღმდეგ და მივდივარ, ვიცი რომ უკვე აქ აღარასდროს აღარ მომიწევენ რა. რატომ? რატომ ამოთეს რაღაცას? რასაც ხელისუფლება, ასეთი სტილი აქვს ამ ხელისუფლებას. არა, არა. რასაც ხელისუფლება დღეს აკეთებს ჩემ წინააღმდეგ, ეს არის საყვედური პროგნოზია, დაევწდებოდე. ეს არის სისტემური ძალადობა ერთი კანდიდატის წინააღმდეგ. სისტემურ ძალადობას ახორციელებთ ჩემ წინ, ძალიან მაგარი ვყოფილვარ რა. და იმას რომ მაგარი ვარ ამას ხელისუფლებას ვაჩვენებ 31 ოქტომბერს 4 წუთით გადავაცილებ და დიდი ბოდიში მაპატიერა ძალიან დიდი მადლობა 20-30 შეკითხვებს პატრიო
საბჭოთა ალიანსის ლიდერი ირმა ინაშვილი პასუხობდა, რაც შეეხება მის კონკურენტს თამარ ხიდაშელს, მას 20-30 მომდევნო კვირაში უმასპინძლებს. ახლა კი რეკლამა, რეკლამის შემდეგ იუსტიციის მინისტრი 20-30-ში. Ჰაგის საერთაშორისო სასამართლომ შესაძლო რუსეთ საქართველოს ომის დროს ჩადენილი დანაშაულის გამოძიება დაიწყოს. სასამართლოს ოფიციალურ ვებგვერდზე განთავსებული ინფორმაციის მიხედვით არსებობს საფუძვლიანი ვარაუდი, რომ 2008 წლის ომის დროს საქართველოში სამხედრო დანაშაულია ჩადენილი. დღეს 20-30 შეკითხვებს იუსტიციის მინისტრი თია წულუკიანი უპასუხებს. ქალბატონო თია, მოგესალმები და ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ. ქალბატონო თია, ჩვენი საუბარი ჰაგის სასამართლოს პროკურორის განცხადებით დაიწყოთ. რას უნდა ველოდოთ ამ პროცესისგან? ჰაგის პროკურორის ოფისი 2008 წლის 14 აგვისტოდან აგვისტოს ომის ფაქტებს იკვლევდა დღემდე და დადგადრო, როდესაც მათ გადაწყვიტეს, რომ ქართულმა გამოძიებამ თავის მაქსიმუმს მიაღწია, გააკეთა ის, რაც შეეძლო და ახლა ისინი უნდა ჩაერთონ პროცესში. თუმცა ისინი ამას ვერ შეძლებენ, თუ ჰაგის სასამართლოს შესაბამისმა პალატამ მოსამართლემ ამის ნებართვა არ მისცა. ჰაგის პროკურორმა ქალბატონმა ბენსუდამ უკვე მიმართა ჰაგის სასამართლოს შესაბამის მოსამართლეს ამ ნებართვის მოსაპოვებლად. მოსამართლეს აქვს 4 კვირა დაახლოებით, ალბათ ამ დროს არ გამოიყენებს მთლიანად ეს მისი ნება და უნდა მისცეს ნებართვა პროკურორს, რომ ის ჩაერთოს გამოძიებაში. ჩვენ რომის სტატუტის წევრი ქვეყანა ვართ 2003 წლიდან და გვევალება მასთან თანამშრომლობა, უფრო მეტიც ამ შემთხვევაში ჩვენს ინტერესშივეა მასთან თანამშრომლობა, რასაც ჩვენ ვაკეთებდით 2008 წლიდან მოყოლებული და ბოლო 3 წლის განმავლობაში, რა თქმა უნდა, ჩვენი ხელისუფლებაში ყოფნის დროსაც. გამოძიების ეს საქმე ქართულ პროკურატურის ორგანოების ისტორიაში, მე ვიტყოდი, არის უპრეცედენტო, იმიტომ რომ ძალიან მასშტაბური საგამოძიებო მოქმედებები ჩატარდა, ასეულობით მოწმე დაიკითხა და რა თქმა უნდა, აქცენტს ქართული მხარე ვაკეთებთ, ბუნებრივია იმაზე, რომ ეთნიკური წმენდა ქართველებისა, რომელიც მომხდარია 2008 წლის აგვისტოს ომისას, ამისათვის ყველა ობიექტური მტკიცებულება ჰააგის პროკურორს ხელთ ქონდეს. მათი დელეგაცია რამდენჯერმე იყო ჩამოსული წინა ხელისუფლების დროს, ახლაც და ახლა უკვე, როდესაც მიმართული აქვს ქალბატონ პროკურორს მოსამართლისადმი, ალბათ ის თავად ჩამოვა ძალიან მალე საქართველოში და კონტაქტს იქონიებს ქართულ საზოგადოებასთან, რომ თავა დაუხსნას რა გეგმები აქვს და იქონიებს კონტაქტს, რა თქმა უნდა, მსხვერპლებთან, დაზარალებულებთან, რადგან პროკურორის ფუნქცია ეს არის, დაზარალებულთან იქონიოს პირველ რიგში კონტაქტი. კი ბატონო, 2008 წლის ომის გარდა, ამ საკითხის და საქმის გარდა, საქართველოს პროკურატურაში ძალიან ბევრი საქმე არის შესული. მუდმივად ისმის კრიტიკა და ბრალდება, რომ საქმეები საქართველოს პროკურატურაში გამოძიება, ზოგადად ჭიანურდება. იუსტიციის მინისტრ საკმაყოფილებს პროკურატურის მუშაობის ტემპი. თქვენ იცით, რომ იუსტიციის მინისტრი არ სარგებლობს უკვე 2 წელია და მეტია საპროკურორო უფლებამოსილებებით, ამიტომ მე პრინციპში არც შემიძლია და არ მაქვს უფლება ინდივიდუალურ საქმეებზე გესაუბროთ, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს ჩივილი არის ქართული საზოგადოებიდან და ის სპეცდეპარტამენტი, რომელიც მთავარ პროკურატურაში შეიქმნა სწორედ წარსულის შეცდომების გამოსწორებას ემსახურება და უნდა მოემსახუროს. მილიონზე მეტი ლარის ღირებულების ქონება არის დაბრუნებული დღეისთვის ამ გამოძიების შედეგად, თუმცა ეს ყველამ ვიცით არის ზღვაში წვეთი, იმდენად დიდი იყო ის უზამართლობა, რაზეც დღეს ჩვენი მოქალაქეები ჩივიან. ეს უსამართლობა 9 წლიანი. პროკურატურის რეფორმა სწორედ იმას ემსახურება, რომ ის სირთულეები, რასაც ისინი აწყდებიან, გაუმჯობესდეს. ჩვენ არამხოლოდ იმ რეფორმას გავატარებთ, რასაც უკვე კანონის ფორმა აქვს, გულისხმობ მთავარი პროკურორის არჩევნებს, საპროკურორო კონფერენციას, საპროკურორო საბჭოს მოწვევას, არამედ ჩვენ შევთანხმდით მთავარ პროკურატურასთან, რომ 2 წლიანი სტრატეგია გაიწერება პროკურორთა გადამზადებისთვის, რადგან მათ ვერავინ უსაყვედურებს იმას, რომ არ იციან კარგად ქართული კანონი, მაგრამ არის ხარვეზები, მაგალითად საგამოძიებო საქმეში, როგორ უნდა გამოიძიო, თქვათ, წამების არასათანადო მოპყრობის საქმეები, ეგრეთ წოდებული სტრასბურგული სტანდარტით. ეს ხარვეზები განაპირობა იმ 9 წლიანმა ტერორმა, რომელიც ქვეყანაში სუფევდა და შიშის ქვეშ იყო ყველა პროკურორიც და ისინი ასრულებდნენ, ბევრი მათგანი, რომელიც უკვე აღარ არის პროკურატურის ნაწილი, პოლიტიკურ დავალებებს. და რაც მთავარია,
ჩემი აზრით, საგამოძიებო და საპროკურორო საქმე საქართველოში იმან დასწია უკან და დააზიანა, რომ სასამართლო დარბაზში პროკურორი ჩემი წინამორბედის პირობებში იყო მეტრი, იყო ბატონი. საკმარისი იყო მას რაიმე ეთქვა, მან იცოდა, რომ მოსამართლე ავტომატურად ამას გაიზიარებდა. რაც ხელს არ უწყობდა საპროკურორო საქმიანობის სტანდარტის ამაღლებას, საგამოძიებო საქმის ხელოვნების რანგში აყვანას, იმიტომ რომ ეს თავისებური ხელოვნებაა, კარგად იცოდე გამოძიება და რეალურად 9 წლის ჩამორჩენა გვაქვს ჩვენ საგამოძიებო და საპროკურორო საქმიანობაში საქართველოში. იყო თუ არა ეს 3 წელი მისთვის საკმარისი, რომ ეს გამოსწორებულიყო, რა თქმა უნდა არ იყო, მაგრამ ბევრი რამ წინ ჩვენ გვაქვს, გვაქვს კიდევ 1 წელი დრო არჩევნებამდე, ბევრი რამ მოესწრება და შემდეგ ეს პროცესი რა თქმა უნდა გაგრძელდეს. კი ბატონო, თქვენ უკვე ახსენეთ პროკურატურის რეფორმა, ამ ინიციატივასთან დაკავშირებით პარლამენტის მხარდაჭერაც მიიღეთ ღიად. როდის გვეყოლება ახალი პროკურორი? თავიდან ითქვა ეს, რომ როდესაც პრემიერმა წინა წლის დეკემბერში დაგვავალა იუსტიციის სამინისტროს, რომ ამ რეფორმაზე გვემუშავა, რომ 2015 წლის ბოლომდე მე მუდამ ხას უსვამდი, ჩვენი მიზანია, რომ ახალი წესით ავირჩიოთ საქართველოს მთავარი პროკურორი. პრეზიდენტმა მოაწერა ამ რეფორმას ხელი, რამაც ხელი შეუწყო იმას, რომ ძალაში შევიდა ეს კანონი უმოკლეს ვადაში. ოქტომბრის ბოლო დღეებში მე მოვიწვევ პირველ საბჭოს, პირველ სხდომას, ეს იქნება სამართლის სამართლებრივ და საპროკურორო ისტორიაში ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი, როდესაც პირველად შედგება საპროკურორო საბჭოს სხდომა, სადაც 8 არჩეული პროკურორი მიიღებს მონაწილეობას. ეს პროკურატურის ორგანოებში თავისებური მენტალური რევოლუციაც არის, როდესაც პროკურორები იკრიბებიან და არჩევნებს. ისინი უკვე არჩეულები არიან. მათი არჩევნები მოხდება მომდევნო დღეებში, როდესაც საპროკურორო საბჭოს შემადგენლობაში ასარჩევ 8 პროკურორს, აირჩევენ პროკურორები პროკურორთა კონფერენციაზე. მე როგორც ვიცი, ბოლო სამუშაოები მიმდინარეობს პროკურატურის ორგანოებში და ისინი ეს ღია იქნება. ღია იქნება, რა თქმა უნდა, თქვენ გეკნებათ მეთვალყურეობის საშუალება და 8 წევრს აირჩევენ პროკურორები. ეს რევოლუციაა მენტალური, სამართლებრივი რევოლუციას, რომ თავი და ინოვაციას თავი დავანებოთ. საპროკურორო საბჭოს პირველი სხდომა შედგება ოქტომბრის ბოლო დღეებში, შემდეგ იუსტიციის მინისტრ კანონით აქვს 1 თვე საჯარო კონსულტაციებისთვის, რომ შეარჩიოს 3 კანდიდატი, შესთავაზოს საბჭოს და ის 1 კანდიდატი, რომელსაც აირჩევს საბჭო და არა იუსტიციის მინისტრი ერთპიროვნულად, წარედგინება ჯერ მთავრობას, შემდეგ პარლამენტს, რომელიც იმედი მაქვს, რომ ამ პროცედურების შემდეგ წლის ბოლომდე საქართველოს მისცემს საქართველოს ახალ მთავარ პროკურორს. საინტერესოა კანდიდატი. კანდიდატი შეიძლება იყოს ყველა, ვინც კანონით გაწერილ ძალიან კაცრ კრიტერიუმებს აკმაყოფილებს. მე ამ წუთში ეს სამკაციანი სია. ეს არის გამოცდილება, მორალური ღირებულებები, შეუვალობა, კეთილსინდისიერება. რა თქმა უნდა, იურისტი უნდა იყოს და რა თქმა უნდა უნდა ჰქონდეს ამ სფეროში გამოცდილება. უბრალოდ იურისტობა მოგეხსენებათ, საგამოძიებო და საპროკურორო საქმიანობისთვის არ კმარა. ვინც ამ კრიტერიუმებს, იურისტი ამ კრიტერიუმებს აკმაყოფილებს, გიორგი ბადაშვილი. გიორგი ბადაშვილი ამ კრიტერიუმებს აკმაყოფილებს, თან ფიქრობდა, ისევ ლაპარაკობ, აკმაყოფილებს. მას აქვს ის წლების იურისტად მუშაობის გამოცდილება, რაც კანონში წერია. და სხვა მხრივ მე ვერ ხედავ დაბრკოლებას, რომ ის რატომაც არა იყოს კანდიდატსა სიაში, თუმცა საბოლოო სია უნდა იყოს სამკაციანი, უბრალოდ ორკაციანი და ერთკალიანი, ან ორკალიანი და ერთკაციანი, იმიტომ რომ კანონი მავალებს, რომ ამ სამ პირიან სიაში ერთი მაინც უნდა იყოს განსხვავებული სქესის. და მართალი გითხრათ, როდესაც მე ამ სამ პირიან სიაზე ვფიქრობ ხოლმე, მუდმივად მაქვს კითხვის ნიშანი, რომ ვინ შეიძლება იყოს ქალი კანდიდატი და აქ უკვე აკადემიური წრეების და არასამთავრობო სექტორის დახმარების იმედი მაქვს, იმიტომ რომ იურისტი კაცები მრავლად არის, ხოლო საპროკურორო საქმიანობაში გამოცდილი ქალბატონები ალბათ უფრო ნაკლები არიან. ასე რომ მოკლედ რომ ვთქვათ, ერთთვიანი კონსულტაციები მექნება მე საჯარო კონსულტაციები სამოქალაქო სექტორთან, პროფესურასთან და სამი ადამიანი შეირჩევა, რომელიც წარედგინება საბჭოს. საბჭო კი უკვე გადაწყვეტს ამ სამიდან ერთი, ვინ უნდა წარედგინოს მთავრობას და ასარჩევად პარლამენტს.
კი ბატონო, და მართლმსაჯულების რეფორმის მესამე ტალღა. ქალბატონო, თეა მუდმივად მაინც ამ იმართულებით იგივე მოსამართლეებს აქვთ გარკვეული პრეტენზიები და მოდის მუდმივად კრიტიკა. რატომ ვერ მოხერხდა ამდენი ხნის განმავლობაში, მთელი აი ამ ხნის განმავლობაში მოლაპარაკებების წარმოების მიუხედავად შეთანხმება? სასამართლო კორპუსი, მე ვერჯერ თქვი და კიდევ ერთხელ ვიტყვი, ამ რეფორმას დიდი სიხარულით არ შეხვედრია ჯერ კიდევ ბატონი კოტე კუბლაშვილის დროს. მე მასთან მქონდა რამდენიმე შეხვედრა და პრინციპში ვენეციის კომისიის დასკვნიდან გამომდინარეც, ძირითად პრინციპებზე ჩვენ მასთან მაინც რეფორმის მესამე ტალღაზე შეთანხმდით. თუმცა შემდეგ უნდა ვთქვა, რომ მე სტემპი რეფორმის შევანელი, როგორც კი დაიწყო ახალი ხელმძღვანელის არჩევის პროცესი, რადგან ელემენტარულია, რომ როდესაც გარდამავალი პერიოდია და ახალი ხელმძღვანელი უნდა მოვიდეს 10 წლით, მე მას მივეცი დრო და დროს მივეცით დრო ორივემ ერთად, რომ გადაგვეხედა კიდევ ერთხელ ის რეფორმა, რომელიც წინამორბედთან, კუბლაშვილთან იყო ასე თუ ისე ვიტყვი შეჯერებული, მოთელილი, შეთანხმებული მრავალი საუბრის შედეგად. ქალბატონ ნინოს ჰქონდა თავისი შეთავაზებები, რაც მე პრინციპში 100% გავითვალისწინე. ეს იყო ინსპექტორის ინსტიტუტის შემოღება, მენეჯმენტის დეპარტამენტის შემოღება, იყო სხვათა შორის ის, რომ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში დაგვეწია დისციპლინური დევნისთვის საჭირო ხმების ოდენობა, იყო ის, რომ გაგვეუქმებინა მოსამართლეთა სასამართლოს თავმჯდომარეების მოადგილის ინსტიტუტი, იმიტომ რომ ეს ბევრ პრემიასთან, ხელფასთან და სხვა ბენეფიტებთან არისო დაკავშირებული. ეს ყველაფერი მე პრაქტიკულად და ეს ჩემი ვალია, როგორც იუსტიციის მინისტრის ხელმძღვანელის პოზიციები მე ყველა გავითვალისწინე. ამან გამოიწვია შიგნით მოსამართლეთა კორპუსში კითხვები სხვადასხვა სახის, ზოგი ემხრობა, ზოგი იწონებს, ზოგი იწუნებს და როგორც მე სხვა სხვებს შორის თქვენს ეთერშიც ვნახე, ჯერ კიდევ შიგნით მოსათელია ბევრი თემა. თუმცა მე ყველას გასაგონად მინდა ვთქვა, რომ ამ რეფორმას ძირითად პრინციპებს, იქნება ეს საქმის განაწილების თემა, იქნება ეს მივლინებაში გაგზავნის წესი, თავმჯდომარეების არჩევითობა, ეს ფუნდამენტური, რაც არის იუსტიციის სამინისტროს და მთავრობის მართველი კოალიციის გადასახედიდან, ამას წინ ვერაფერი დაუდგება, ეს რეფორმა უნდა ჩატარდეს. თუ კი არსებობს კიდევ კითხვის ნიშნები, ეს პირველ რიგში შიგნით სასამართლოში უნდა მოგვარდეს, მაგრამ ეს ვერ გახდება დაძაბულობის წყარო და მე ძალიან არ მინდა, რომ ეს დაძაბულობის, ასე ვთქვათ, მითუმეტეს ეთერში ეს დაპირისპირებები ამ თემაზე მოსამართლეებს შორის გახსენეს. და ამასთან დაკავშირებით მინდა გითხოთ, როგორ აფასებთ იგივე ვთქვათ უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარისა და იუსტიციის საბჭოს მდივნის დაპირისპირებას? აი, ამ დაძაბულობას გულისხმობდი სწორედაც და ეს რა თქმა უნდა მაშინ ღიად გითხავთ. მოსაწონია მეთქი, ახლა გასაგებია. მოსაწონია მეთქი ვერ ვიტყვი. მე მაქვს და მექნება ყოველთვის ის კითხვა იუსტიციის საბჭოს მდივანთან, რაც ყოველთვის მითქვამს, რატომ არ არის მის დონეზე უფრო მეტი აქტიურობა, რბილად რომ თქვა დისციპლინური დევნის საკითხში, რადგან თუ კი საზოგადოება დაინახავდა, რომ ის მოსამართლე, რომელმაც დააშავა, ან მოვიდა სამოსამართლო შეცდომა, ხომ? ამაზე აქვს ადეკვატური, სწორი რეაგირება იუსტიციის უმაღლეს საბჭოს, მაშინ უფრო ადვილი გახდებოდა ისეთ რაღაცებზე საუბარი ჩემი მხრიდან, სხვების მხრიდან, რომ ვინც ნამდვილად მოსამართლის მანდის ღირსი მოსამართლე, ამას ქონდეს უფრო მეტი დაცულობის გარანტია. მას ქონდეს იმისი ლეგიტიმური მოლოდინი, რომ თუ 10-წლიანი ვადა გაუვა, სამუდამოდ კი არ დაემშვიდობება სამოსამართლო მანდიას, არამედ მისთვის სამოსამართლო კარი ისევ ღია იქნება ეს კონკურსის წესით, პრობაციით თუ პრობაციის გარეშე. მაგრამ აი ეს თემები რომ დაიძრას და უფრო ჯანსაღ, ასე ვთქვათ, გარემოში ვისაუბროთ, რა თქმა უნდა აუცილებელია, რომ დისციპლინური პროცედურა დაემსგავსოს დისციპლინურ პროცედურას. ინსპექტორის ინსტიტუტი, რაც ქალბატონ ნინოს იდეა იყო, ჩვენ ბევრი ვიმუშავით, გვენახა რომელ ქვეყანაში არსებობს კიდევ, იყო ბულგარეთის მაგალითი მოყვანილი. შეიძლება ამან პრობლემა
მართლაც გადაჭრას, მაგრამ როგორც ყველასთვის ცნობილია, ამ ინსტიტუტის შემოღების საჭიროება, როგორც უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარემ ბრძანა, გაჩნდა სწორედ იმიტომ, რომ იუსტიციის უმაღლესი საბჭო თვითონ დისციპლინურ პროცედურას აქამდე ვერ აქცევს ეფექტურ პროცედურად. თუ ეს სახეზე იქნებოდა, მაშინ ამ ინსპექტორის ინსტიტუტის საჭიროებაც არ გახდებოდა. ამიტომ ეს ის დავა შიდა სასამართლო მდივანსა და ხელმძღვანელს მოსამართლეთა ჯგუფსა, მე არ მინდა ძველი მოსამართლეების სიტყვა გამოვიყენო, მაგრამ ახალი ხელმძღვანელია, მას ახალი იდეა ჰქონდა, ეს იდეა მე გავიზიარე, გადაჭრის თუ არა ეს პრობლემას, ეს უკვე შიგნით და სასურველია არა საჯარო არენაზე გამოტანის გზით. ძალიან მოკლედ რომ იპასუხო. მოგვარდეს. ქალბატონო თეა, შეკითხვები სასამართლოს დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით, თუ გაქვთ ამას იქიდან გამომდინარე გეკითხებით, რომ იგივე ოპოზიცია საუბრობს ხელისუფლების მხრიდან ზეწოლაზე, ხელისუფლებას, კონკრეტული შეკითხვები საკონსტიტუციო სასამართლოსთან დაკავშირებით აქვს. ერთი რამის თქმა შემიძლია გარანტირებულად, რომ დღეს არც ერთი მოსამართლე არ ემორჩილება, როგორც ეს ადრე იყო საქართველოს იუსტიციის მინისტრს. ერთი რამ შემიძლია ვთქვა გარანტირებულად, რომ დღეს არც ერთი მოსამართლე არ ემორჩილება, როგორც ეს ადრე იყო აღმასრულებელ ხელისუფლებას, არ ემორჩილება პარლამენტს. ეს ზეწოლის თემები არის წარსული, მაგრამ ეს არ კმარა. აუცილებელია, რომ მოსამართლე იყოს ასევე ყოფილი ხელისუფლებისგან თავისუფალი, აუცილებელია, რომ მოსამართლე იყოს დაცული თავისი ხელმძღვანელისგან, ესენი არიან სასამართლოს თავმჯდომარეები. რა თქმა უნდა, არიან სასამართლოს თავმჯდომარეები, ვინც ამას აკეთებენ ისედაც, მაგრამ არიან ისინი, ვინც ამას არ აკეთებენ ისედაც. ამიტომაც ჩვენ შემოგვაქვს კანონი, რომელიც უზრუნველყოფს, რომ რიგითი მოსამართლე იყოს არა მხოლოდ ჩემგან დაცული, როგორც დღეს არის და ეს კანონითაც ასეა, პრაქტიკაშიც ასეა, არამედ დაცული იყოს საკუთარი ხელმძღვანელისგან, რომელიც ვერ იქნება მინისტრი, იმიტომ რომ რომელიმე რაიონული სასამართლო არ არის სამინისტრო, ეს არ უნდა იყოს იერარქია, მოსამართლე უნდა იყოს დამოუკიდებელი, როდესაც წყვეტს საქმეს. ერთადერთი დამოკიდებულება, რაც მოსამართლე შეიძლება ჰქონდეს, ეს არის მტკიცებულება, უტყუარი, რომელსაც ის უნდა ემორჩილებოდეს. ძალიან დიდი მადლობა, გმადლობ. 20-30 შეკითხვებს იუსტიციის მინისტრი თეა წულუკიანი პასუხობდა. ახლა რეკლამის შემდეგ ზვიად ხელიძის საავტორო რეპორტაჟი დაგველოდეთ. ბრუნდებით სტუდიაში, ქართული ცხვრის პრობლემებით თუშები ცხვარს საზაფხულო საძოვრებიდან ზამთრის საძოვრებისკენ მიერეკებიან, თუმცა ამათის გაყიდვა ადარდებთ. რას აპირებს სოფლის მეურნეობის სამინისტრო და რას ფიქრობენ მეცხვარეები? ნახეთ ზვიად ხელიძის, ვახტანგ ლეკიაშვილისა და თამარ აქიაშვილის რეპორტაჟი. აი ამ ხელა მთებში რა თქვა არია, ყველა ჩაძოლილია თოხლი. ონის! ონი ღავა განწებ გამორეც! ოგე სომხების ფარი იყიდება აკა ისი აფი აი თქვენ დიდი სამჩადე. ყველი არ ვარგა მე ხო ვიცი ერთ რაღაც აყროლები ყველი და რაღაც გემური ყველი აქვს და რაღაც ასაღები მითხმა თუ შური ყველი და რაღაც მაზე უკარ გამისახავს რა თუ ყველი. იგი ალი წამოდი თაბაპური შევჭამოთ. ფაში ბაში სადაც წამოდი. უკეთლებ განძებ ხოლმეს. მოგონება იყოს იმ ხალხსა, ვინც აი ამ გზებზე აულია, ჩაულია, თემიტუნ წემსი აღარ არიან. უნადირია სტუმრად არის იყო მოსული თუ იგრეღა იყო გამოისენა, სულ ყველა ხსოვნა მოგონება იყოს. ძალიან ხარჯიანი არის თეთრის გზა. ბადრი ლეკაიძე, მისი ძმა და ორი ამხანაგი ცხვარს დაბლობისკენ უთენია მიერეკებიან. ბადრიმ ბანაკი უნდა აშალოს და კოჭლი ცხვრები მანქანაში მოაგროვოს. ბადრი და მისაშველად ავტომობილით ამოსული მეგობარი ბადრი ნავგურიძე ცხვარს მოგვიანებით დაეწევიან. ჩვენს მასპინძლებს დროებით ვემშვიდობებით და თუშეთის ერთ-ერთი ულამაზესი ნასოფლარის სანახავად მივდივართ. ზღვის დონიდან 1750 მეტრზე სოფელ ხისოში მოსახლეობა უკვე 2002 წელს, 13 წლის წინანდელი აღწერის მონაცემებით აღარ ირიცხება. შესაძლოა ცხვრის ეს ფარა და მისი მწყემსები წლის ბოლოს სტუმრები არიან.
მომავალი წლის გაზაფხულამდე ხისოს მყუდროებაზე მხოლოდ ნადირი დაარღვევს. ვალიერებაში გვარიანად გატინდა. ჩვენს თვალწინ თუშეთის ულამაზესი პეიზაჟები გადაიშალა, რომელსაც ტურისტული სეზონის ბოლოს. მაშინაც კი, როდესაც ამ გზებზე სიარული მეტად სახიფათო ხდება, ტურისტები მაინც არაკლია. ჩვენ ფრანგებს შევხვდით. როგორც ჩანს, სტუმრისთვის ჭაჭა მძიმე დასალევია, მაგრამ ხეობის სადღეგრძელოზე უარს ვერ გვეუბნება. Ici donc აკაურობა ძალიან მომწონს, ულამაზესია. მე პირინეის მთებთან ვცხოვრობ. ქართველი და ფრანგი მეცხვარეები ერთმანეთს ძალიან გვანან, თუმცა აქ მთები უფრო მაღალია. ჩვენი თუში მასპინძლები უკვე აბანოს უღელტეხილს უახლოვდებიან. ამ ინდი ისევ გაფუჭდა წვიმს. სიარული ყოველას უჭირს ცხვარსაც, ცხენსაც და ადამიანსაც. ჰაერის ტემპერატურა სულ უფრო დაბლა იწევს. აბანოს უღელტეხილზე ზღვის დონიდან 2850 მეტრზე პირველი თოვლი მოვიდა. თოვლი დიდი არაა, მაგრამ უღელტეხილის რთულ აღმართს კიდევ უფრო გაუვალცხდის. ეს თოვლი ბარიდანაც კარგად ჩანს. ალაზნის ველზე ჯერ კიდევ ცხელა, მაგრამ მეცხვარეები მაღალი მთებიდან თოვლს ბარშიც მალე ჩამოიტანენ. ჩვენი მამაპაპიდან გადმოცემული ეს არის ვაჟკაცური. ვაჟკაცური საქმე არის, კაცური საქმე არის, ეს თუშობაში ეს მეცხვარეობა ადრე ესეთ ერთ პრესტიჟულ ვაჟკაცურ საქმედ ითვლებოდა. თუ კაცსა მაგალითად სიტყვაზე ცხვარი არ ყავდა, ქალს არ ატანდნენ ცოლად. ლეკაიძეების ოჯახს 1000-მდე სული ცხვარი ყავს. ამბობს, რომ ჯერ ვერც ერთი გაყიდა, თუმცა ცხვრის ყიდვის სეზონი კარგახანია დაწყებულია. ჩაიარა მუსლიმურმა დღესასწაულმა ყურბან ბაირამმაც, რომლისთვისაც წესისამებრ საქართველოდან ისლამურ ქვეყნებში ყველაზე მეტი ცხვარი გადიოდა. შემოიყვანეს თვითონ საჯიში სანაშენე სომხური ცხვარი. როცა საქართველოს ცხვარი სომხურზე უკეთესი არის და შემოიყვანეს საჯიში სანაშენედო და მერე ადგენენ და გაყიდეს ირანში. და ის რო გაიყიდა ეს სომხური ცხვარი, ანუ იმდენი ცხვარი შევიდა უკვე ირანში, რომ ცოტა ხანი გაჩერდა აქ ჩვენთან, თორე შეიძლება ერთ კვირაში ან ორ კვირაში მოიდეს ისე ის კლიენტი. ლეკაიძეებს თანამოაზრეები ბარში წავთ. იორმუღალოელი მეცხვარეები, მეცხვარეთა ასოციაციის ხელმძღვანელი და საქართველოდან ცხვრის ერთ-ერთი მსხვილი იმპორტიორი სახელმწიფოს მხრიდან შექმნილ პრობლემებზე საუბრობენ. მეცხვარეთა ასოციაციის ხელმძღვანელი ბექა გონაშვილი ამბობს, რომ მეზობელი ქვეყნებიდან ცხვრის რეექსპორტმაც იმატა და უკანონოდ შემოსულმაც, რომლებიც შემდეგ ადგილობრივი ქართული ცხვრის წარმოშობის დოკუმენტაციით იყიდება. ადამიანი, რომელიც ფინანსურმა პოლიციამ დაიჭირა ამ შეწყიდვის აქტების გაყალბებაზე, ერთ-ერთი არაბზია საუბარი, 3-4 დღის მერე ეს კაცი გამოვიდა, ნუ დღესაც რაღაც დაყადაღებული ის კაც კომპანია, მეორე სხვა კომპანია გახსნეს და 3-4 გემი იმის მერე გაიყვანა ისევე სომხურით და ეს სქემა ისევ ამუშავეს შეცვალეს კომპანიამ. საქართველოდან ცხვრის ექსპორტის ერთ-ერთი პიონერი თურქეთის მოქალაქე ისმაილ ილდიზია. მისი განცხადებით, მასთან მომუშავე მეცხვარეების მიმართ ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის მიერ დაწყებული მოქმედებების გამო შემკვეთმა წელს მისგან 100,000 სული ცხვრის შეძენაზე უარი თქვა. იმის გამო, რომ მეცხვარეებს, ვინც ცხვარი მომყიდა ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურთან პრობლემები შეექმნა, არაბა ბიზნეს პარტნიორებმა ჩემთან ურთიერთობაზე დროებით უარი თქვეს და სხვა კომპანიებს მიმართეს. მე ყოველთვის ნახს ვიხდიდი და მეცხვარეებისთვის პრობლემები არასდროს შემიქმნია. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის წარმომადგენელმა სატელევიზიო კომენტარზე უარი განაცხადა. სატელეფონო საუბარში კი განმარტა, რომ მათი სამსახური მხოლოდ საექსპორტოდ გამზადებული ცხვრის კარანტინში ყოფნა არ ყოფნის ფაქტს აზუსტებდა. იორმუღალოელი 62 წლის ისმაილ გამზიევი და 52 წლის სარდალ მახმუდოვიც მეცხვარეები არიან, რომლებმაც სხვა ადგილობრივი მეცხვარეების მსგავსად მნიშვნელოვანი ზარალი ნახეს. ეგ შებესეა თბირ ფირმა რა, რომელიც ხელით გადის. ამათ ხელი რო შეუშალეს, რომ 24 სექტემბერამდე რო არ მისულიყო და სხვა ფირმა, სხვა რა ვინ არის, არ ვიცი სახელი რა ქვია, ან რა ის უნდა გამოიზიდოს სასომხეთიდან და ბალფასზე
და ქართველ სახელი იყო თუ საქართველოს ტრანზიტი გადიოდა ეგარი მისი კავიდა რა ქვია საზღვარგარეთ სოფლის მეურნეობის სამინისტროს სურსათის ეროვნულ სააგენტოში ქართული ცხვრის ექსპორტისთვის ხელოვნურად ხელის შეშლას გამორიცხავენ სურსათის ეროვნული სააგენტოს უფროსი ზაზა დოლიძე მისი უცხების გამართულ საქმიანობაზე სრულ პასუხისმგებლობას იღებს თუმცა არ უარყოფს რომ ცხვრის იდენტიფიკაციის პრობლემა არსებობდა პროფილაქტიკო ღონძიების პარალელურად ოპერატ წულფახა პილოტოს იდენტიფიკაციას უკვე გვაქვს ელექტრონული პროგრამა რომელშიც შევიყვანთ ამ ინფორმაციას და წარმოშობის შესახებ ანუ წულფახა პილოტოს წარმოშობის შესახებ ინფორმაცია მხოლოდ და მხოლოდ დამოკიდებული იქნება ამ ბაზაზე ანუ ამ მონაცემებზე ქართულ უნიკალურ საყურე ნიშანზე რომელსაც ვერცხერამი გააყალბებს და ამაში იქნება შეყვანილი ობიექტური ინფორმაცია სხვარი იმპორტირებულია თუ სხვარი ადგილზე ანუ საქართველოში დაბადებულია ლეკაიძეების და მისი ამხანაგების ცხვარი ბარის პირველ სოფელს ლეჩურს გამოცდა. ცხვარს უკან ყარაჯალელი 50 წლის ალი ქარამულოღლი მოყვება. ალი მთიდან ბარში ცხვარს 33 ჯერ მოერეკება. ამბობს რომ საკმარისია და მისი დასვენების დროც მოვიდა. დროა საქმის ახალგაზრდებმა მიხედონ. მუხლები საერთოდ კაცი ეღლებ ორგანიზმი. აი არის 40 წელი, 45 წელი მე და თვერივლის ადამიანი იღლება. ალის ცხვრის გაყიდვის იმედი ჯერ კიდევ აქვს. თუ ვერ გაყიდის, ისევე მოიქცევა როგორც მეცხვარეების უმეტესობა აპირებს. რას იზამ დავდგებ და ცხვარს მიურეკავ ბანკში მიიღონ. ოღონდ სხვა გზამაც. ვიც გომეწარიც გადიყრიდე მუხლში. თუშეთის მაღალმთიანეთიდან ბარისკენ 4-დღიანი მარათონი თითქმის დასრულდა. ცხვარი, ცხენები და მათი პატრონები მსოფლიოს ერთ-ერთი ექსტრემალური მარშრუტიდან წელსაც მშვიდობიანად დაბრუნდნენ. ხვალიდან ბარის ცხოვრება და ბარის ექსტრემი იწყება. ასეთი იყო 9 ოქტომბრის 20:30 მე მაგაც ინცაძე ვარ ერთმანეთს შეხვდებით 20:00-სა და 20:00-ზე მშვიდობიან უქმე დღეებს გისურვებთ დროებით.